Ustavlis teatris martveli zal Chikobava dges prime time is press klubshi jurnalistev shekhvta da akhali kanon proekti shesakhep isaubra. Rogorc man ganatskhada akhali kanon proekti Gogi Kavtaradzisa da Nukri Kantarias mier aris shemshaobuli da soret mat sheitanes parlamentshi gansakhilvelat. Miseve ganatskhadebit es kanon proekti romelis gulisqobs samkhatro khemzvanelisa da martvelis tanamdebobebis gaertianebas nachkarevad aris gaketebuli. Well, then the principle should not be obvious. Initiative შედგა ამ კანონის ასე ვთქვათ ინიცირება პარლამენტში. Ჩვენ ვიცით, რომ პარლამენტის წევრებმა, ბატონმა გოგი ხავთარაძემ და ბატონმა ნუკრი ქანთარიამ შეიტანეს კომიტეტში განხილვის თემათ ეს კანონი. Მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი რამე არის ამ ასე ვთქვათ კანონ პროექტში, რომელიც იყო წარდგენილი გაუმართავი. Შედგენილი ჩემის აზრით არამცოდნეების მიერ და რაღაცა ნაჩქარები გადაწყვეტილები. Მე ნაკლებად მგონია, რომ დაუშვათ ბატონმა სტურუამ ამ შემთხვევაში დაურეკა ვინმე ან შეაწუხა ვიღაცა, რომ აი ხო კანონი შეცვალეთ, რადგან მე დაუშვათ არ ხდება ის პროცესი, ისე არ ვითარდება, რომ ის არ ინიშნება თეატრის მართველად, ხო? Მე ნაკლებად მგონია. Აქ ალბათ უფრო სხვა ადამიანების აქტიურობა არის, რომ გამოიჩინონ თავი და შეიძლება დაანახონ, რომ ისინი მას ხარს უჭერენ და ამისათვის ცვლიან კანონს.